მე არასოდეს ესე იგი შეგვიძლია არ ყოფილვარ პირადი ადვოკატი ბატონი გოგიტოფაძის და არც მრეწველებს აკლდა ჩემგან გარკვეული კრიტიკა გარკვეული ძლების განმავლობაში. მაგრამ ესეთი თავდასხმული ბატონი თოფაძის წინააღმდეგ, რომელიც მის გამონათქვამთან არის დაკავშირებული და მას გუშინ მიეწუნა კიდეც გადაცემა რა პროფილში, კალბატონმა მაია სათიანმა არ დაიშურა დრო, რესურსი და ადამიანური კონტინგენტის შერჩევის მეთოდიკა, რომ მოეყვანა ისეთი ადამიანები, რომლებიც ყოველ მესამე ფრაზაში ახსენებდნენ გოგი თოფაძეს და მის გამონათქვამს დაუნის სინდრომით დაავადებული სინდრომის მქონე, უფრო სწორად, დაავადება არ არის ეს, დაუნის სინდრომის მქონე ადამიანები შეურაცხყოფის, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო კაფიოდ გამოსახატავად. მე უბრალოდ ძალიან მაინტერესებს, არ შემომიფარგლებ, ბევრს არ ვისაუბრებ ამ თემაზე, მაგრამ საქართველოს პრეზიდენტმა, რომელსაც ამოუღეს მის მიერ გამოქვეყნებული შრომის ერთ-ერთი აბზაცი, სადაც ის ქართველ ერს ზოგადად ახასიათებს, როგორც მსუბუქი დებილიზმის ფორმით, ასე ვთქვათ, შეპრობილს, მოდით ესე ვთქვათ. და ამის მერე ეს ადამიანი ხდება ქვეყნის პრეზიდენტი. მას ამაზე პასუხი არავინ მოთხოვა ოფიციალურ მედიაში. მე არ მახსენდება არც ერთი ჟურნალისტი, განსაკუთრებით რუსთავი ორი იქნება ეს იმედი იქნება ცენტრალურ ტელევიზიებს გულისხმობ, ვინც ბატონ პრეზიდენტს პასუხს მოთხოვდა ასეთი სიტყვების განმარტების მიზნით. მაგრამ ბატონი გოგიტოფაძე არის ყველა ბრუნვაში მოხსენებული. უბრალოდ მარტივი კითხვა ისმის მას, რომ დაუნის სინდრომი არ ეხსენებინა საერთოდ და მსუბუქი დებილიზმის ფორმა ის, რაც თქვა პრეზიდენტმა, პერიფრაზი გაეკეთებინა სიტყვასიტყვით. ამ შემთხვევაში მის მიმართ პრეტენზია აღარ იქნებოდა? ესე იგი რა ხდება? რომ ხდება რა? პოლიტიკურად ხდება შეფუთვა შტურმის ამ ადამიანის წინააღმდეგ, რომელსაც გააჩნია კაფიოდ გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, ინდივიდუალური დამოკიდებულება პოლიტიკური პროცესების მიმართ და მათ შორის კოალიციის შიგნით არსებულ მანკიერ მხარეებს ააშკარავებს ღიად, და არამხოლოდ ის ბატონ მეჭიაურიც, რომელსაც მე მინდა აქედან გამომდინარე მადლობა გადაუხადო იმ სიმართლისთვის, რომელიც მან გუშინ განაცხადა და ბრძანა, რომ თუ კი კოალიციის ზოგიერთი სუბიექტი თავს დაცულად უსწრებს კოალიციის ფარგლებში, საინტერესოა ეს სუბიექტები დამოუკიდებლად არჩევნებში მონაწილეობის შემთხვევაში მიაღწევენ თუ არა სასურველ შედეგს, ხო? მე ვფიქრობ ძალიან კარგი ტესტი იქნებოდა და არა მხოლოდ რესპუბლიკელებისთვის, იცით? სამი სიჯი იყო ეს ქვეყნის როგორ დაიგეთ? იყო ეს ედვარდი სამი. შეიძლება აღნიშნოთ, რომ ეს იყო გამოფრთხილებელი მესიჯი, იმიტომ რომ გადაწყვეტილება ბუნებრივია ბატონი მეჭიაურის დონეზე არ მიიღება და როგორც ჩანს, ესეც ბატონი ივანიშვილისთვის იქნებოდა ერთგვარი სიგნალი იმისა, რომ თუ კი ვიღაც ვიღაცები არ მოიქცევიან სწორად, არ დაექვემდებარებიან თამაშის იმ წესებს, რომელიც ბატონი ივანიშვილის მიერ თავის დროზე იქნა დადგენილი, ისინი დაემშვიდობებიან შესაძლებლობას კოალიციის ფარგლებში იყარონ კენჭი. ალბათ მე სხვა დასკვნა აქედან გამომდინარე ვერ გავა. უკვე გაჩნდა შეფასებები, კომენტარები, გზავნილები მეტროდან დაკავშირებით. დიდი კითხვის ნიშანია, მეტროები იქნებიან კოალიციაში თუ არ იქნებიან კოალიციაში? თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? ზოგადად ამ რესპუბლიკელების თემაზე, ზოგადად არსებული დაპირისპირება, ეს რა შევამოწმოთ? ჯერ მეტროების თემა კოალიციაში. მეტროებს მე ვფიქრობ, რომ აქვს შანსი იმისა, რომ შეინარჩუნონ როგორც კოალიციის წევრობა, ასევე იფიქრონ სხვა, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებზე თავიანთი პოლიტიკური მომავლის განვითარებისა. მე გულისხმობ 2016 წლის საარჩევნო კამპანიას. რაც შეეხება იმას, აპირებს თუ არა ბატონი თოფაძე პარლამენტის წევრობას მომავალში, მე ვფიქრობ, რომ მანამას პასუხი უკვე გასცა, როდესაც განაცხადა, რომ აპირებს პარლამენტის დატოვებას და გუშინდელი ცინიკური ჩანართი ბატონი ბერძენიშვილის მხრიდან, რომ მას ძალიან გაეწევა, ესე იგი, დანაპირების შესრულება. მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო ნათელს ხდის იმას, რომ ყოველ შემთხვევაში მრეწველები და რესპუბლიკელები ვერანაირი კომპრომისის ხარჯზე ერთ კოალიციაში ვეღარ იარსებებენ უბრალოდ. და ყავს თუ არა ბატონ თოფაძეს თანამოაზრენი, იცავს თუ არა ვინმე ბატონ თოფაძეს უშუალოდ კოალიციაში, ეს ძალიან მალე პოლიტიკურ დონეზე გამოჩნდება, როდესაც კოალიციის შიგნით ძალიან მალე, როგორც მოგესალმებით, გაიმართება პოლიტიკური საბჭოს ხდომა, რომელზეც ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება სწორედ ბატონ თოფაძესთან დაკავშირებული გარემოებების შესწავლა და გარკვევა. თუმცა, რა თქმა უნდა, ოფიციალურად და საჯაროდ ბატონ თოფაძეს ბევრი მისი თანაგუნდელიც გაიმიჩნა და ჩვენ ამას კარგად ვხედავთ. და შეხება რესპუბლიკელების თემას, არაერთი ბრალდება არა მარტო კონკრეტულ არჩევნებთან დაკავშირებით,
განსხვავებული შეხედულებები, განსხვავებული პოზიციები. ნიშნავს თუ არა ეს, რომ რესპუბლიკელების შესაძლებლობა მოუკიდებლად გამოგვიმარჩევა. ასევე გუშინ დავით ბერძენიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ კოალიციაში ოცნება პირველ ადგილზეა, მეორეზე რესპუბლიკელები დანარჩენები არიან, როგორც ყოფილა ნახსენები, ანუ რესპუბლიკელების თემაზე რას ფიზიკაში არის ცნობილი ესეთი რეაქტიული მოძრაობა, რომელიც გულისხმობს უკვე დაწყებული მოძრაობის შემდგომში გაგრძელებას და მოიხსენებათ, რომ იმისთვის, რომ მაგალითად ხელოვნური თანამგზავრი გაიყვანონ დედამიწის ორბიტაზე, საჭიროა, რომ თანამგზავრის გამყვანა მიაღწიოს პირველ ან მეორე კოსმოსურ სიჩქარეს და შემდგომში ის დამოუკიდებლად იწყებს მოძრაობას. მე ყოველთვის ვაკეთებდი ამ ანალოგიას ქართული ოცნების კოალიციასა და კონკრეტულად რესპუბლიკურ პარტიის შორის ურთიერთობის კუთხით. როგორც ჩანს, რესპუბლიკურ პარტიას აქვს რაღაც გარკვეული პირობა, ბატონ ივანიშვილისგან, მოდით ივანიშვილში ამ შემთხვევაში ვიგულისხმოთ, ის გარე ვთქვათ სადამკვირვებლო ძალები, რომლებიც აკონტროლებენ ეს ქართულ პოლიტიკას და მე ვფიქრობ, რომ მათ აქვს ესეთი პოზიტიური პირობა დადებული. იმისთვის, რომ მათ შეინარჩუნონ თვითყოფადობა ქართულ პოლიტიკაში, მათ უნდა გარისკონ ტესტი დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ, რეიტინგის შეინარჩუნების თვალსაზრისით. ექნება თუ არა რეიტინგი. ფაქტია, რომ იმ ფონზე, რაც დღეს ხდება კოალიციაში, რესპუბლიკელებს არც მორალური, არც სამართლებრივი შემთხვევაში პოლიტიკური მიზანშეწონილობის თვალსაზრისით გულისხმობ, არ გააჩნიათ არავითარი შესაძლებლობა, რომ დარჩნენ კოალიციაში ყოველ შემთხვევაში, სანამ რეწველები იქნებიან. სანამ მაგალითად ბატონი მეჭიაური იქნება ერთ-ერთი ლიდერი კოალიციის, ხო? იმიტომ რომ ეს ადამიანი ღიად აკრიტიკებს რესპუბლიკელებს და როდესაც კითხვა ჩნდება მაგალითად იმასთან დაკავშირებით, გააყალბა თუ არა საგარეჯოს არჩევნები თინა ხიდაშელმა, მაგალითად ბატონი მეჭიაური აცხადებს, რომ მეკ არ ყოფილვარ და არ ვიცი, ხო? ეს გასაგებია, როგორც უნდა გადავთარგმნოთ პოლიტიკური სიმპათია ანტიპათიის ფონზე. ასე რომ რესპუბლიკელების საბოლოო მიზანი, მე ვფიქრობ, არის, რომ სათავეში ჩაუდგნენ ახალ ნეოლიბერალურ ძალთა ერთობას. აქ იქნებიან აუცილებლად რესპუბლიკელებთან ერთად ნაციონალური მოძრაობა და მისგან გამომდინარე პოლიტიკური ორგანიზაციები, როგორც არის მაგალითად გირჩი, როგორც არის ჯერ არ დარეგისტრირებული პოლიტიკური ორგანიზაცია ივერია, როგორც არის ბატონი პაატაბურჭულაძის ფონდი. ეს არის დასავლურ ღირებულებებზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალები, საბოლოო ჯამში პოლიტიკური ძალები, რომლებიც სხვადასხვა ფორმით არსებობენ დღეს ქართულ საზოგადოებაში. და რესპუბლიკურ პარტიას, როგორც ყველა საკომანდო სიმაღლის მქონეს დღეს ყველგან, როგორც საკანონმდებლო, აღმასრულებელ და ასევე სასამართლო ორგანოს კონტროლის თვალსაზრისითაც, ექნება რა თქმა უნდა პრეტენზია, ამბიციაც იმისა, რომ ამ ყველაფერს სათავეში ჩაუდგნენ. საბოლოო ჯამში როგორ იქნება და როგორ ასე ვთქვათ გამოვა რესპუბლიკელები როგორ გამოვლენ ამ არჩევნებზე, ამას ძალიან ახლო მომავალში ჩვენ შევიტყვით. თუმცა ნაკლებ სავარაუდოა, რომ ეს მოხდეს კოალიციასთან ერთად. ბატონ დიმიტრი, კონჯაჩი დავით ბერძენიშვილი გაუწერეს სამცხადება, რომ შნაფხაზეთთან დაკავშირებით გაკეთებული, რომ აფხაზეთ შეუძლებლობა შექმნა დამოუკიდებელი სახელმწიფო. ამაზე მე საუბრობდები იმასაც, რომ ეს თითქოს და ჭორია. როგორი იყო რესპუბლიკური პარტიის პოზიცია აფხაზეთთან მიმართებაში, სანამ კოალიციის შემადგენელი გახდებოდა? რესპუბლიკურ პარტიას მართალბრძანდები ჰქონდათ დაუფარავი დამოკიდებულება აფხაზეთის საკითხთან დაკავშირებით. მე მახსენდება სტატიები და ინტერვიუ ალბათ თინა ხიდაშელთანაც, სადაც საკითხი ეხებოდა ერთის მხრივ ერთა თვითმყოფადობას და მეორის მხრივ ტერიტორიული მთლიანობის ურღვევობის პრინციპის აღიარებას და რომელი უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტიისთვის. ამასთან დაკავშირებით მათ ეს განცხადება გაკეთებული აქვთ ერთა თვითმყოფადობისა და თვითგამორკვევის უპირატესობის, ასე ვთქვათ, უპირატესობის მინიჭების თვალსაზრისით და ამით მე მგონი ყველაფერი ნათქვამია, იმიტომ რომ თავადის ფაქტი, რომ ნატოს წესდება არ გვაძლევს ჩვენ აი ესეთი სტატუსის მქონე ქვეყანას, რომლის ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული, რომ ვიოცნებოთ თუნდაც ნატოს წევრობაზე, ერთადერთი გამოსავალი ეს არის, როგორც ჩანს რესპუბლიკელების დათვლით, რომ რაღაცა ფორმით, რაღაცა დროის შემდგომ, რაღაცა საშუალებების გამოყენებით მოხდეს საბოლოო ჯამში ნატოში ინტეგრირების პროცესის დაწყება ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე, რაც მთლიანად და ძირშივე ეწინააღმდეგება ქართული საზოგადოების წარმოდგენას ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის და უღრუობის საკითხთან დაკავშირებით. რაც არ უშავა შემდგომ მათი დაბრუნების შანსს კლავს. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სპობს, არამხოლოდ კლავს, ესე იგი საერთოდ ეს არის, არ ვიცი,
თვითმკვლელობა, საკუთარ ფეხში თქვის გასროლის თულფას იქმედება, რომელსაც შეიძლება ახორციელებდეს ხოლოთის პოლიტიკური ძალა, რომელსაც გააჩნია ამბიციები საკუთარი ინტერესების დაკმაყოფილების გზაზე, რაც სცილდება ქვეყნის ინტერესებს მთლიანობაში. Და უნდა კითხოთ მინისტროების გაუქმების თემაზე, რომელიც ბოლო რამდენიმე დღეა ერთ-ერთი აქტუალური გამხდევის თემა. თქვენი შეფასებით, შესაძლებელია თუ არა სამინისტროების შემცირება და ხო ვერ გააკეთეთ ერთ-ერთ აქცენტს ვთქვათ რომელი სამინისტროების მიმართულებით? Ne pikrop rom miuhat emisia rom batoni kadagidze dadanashaulobuli kna populizmshi da am shemtkhovashi natsilobri vetakhnobi am printsips kam pozitsias gamdinarekidan rogoch chas kadagidze mashemde krats man amotsura ernuli bankis prezidentobistvis gamputneli va da albat moemzadeba politikashi shemosasvelat da mas chirdeba khmamuriani gantskhadebebi tumtsa meurisqve ar sheileba araginishnos isits rom am წინადადებაში არის რაციონალური მარცვალი. მართლაც არის რამოდენიმე სამინისტრო უწყება ისეთი, რომლის გამთლიანების შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ბიუჯეტი იხეირებს. და ამასთან დაკავშირებით ჩემმა მეგობარმა ბატონმა კახი კახიშვილმა, რომელიც საჯილასულების და პრობაციის სამინისტროს ხელმძღვანელობს და ის კიდევ ერთი დადასტურებაა მისი სწორი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დამოკიდებულების საგნების მიმართ, განაცხადა, რომ ასეთი ოპტიმიზაცია, ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროსთან იქნებოდა მიზანშეწონილი, ვინაიდან ეს სისტემა ყოველთვის არსებობდა იუსტიციის სისტემის შიგნით. ასევე მაგალითად დიასპორის სახელმწიფო სამინისტროს აპარატი, მე ვფიქრობ, რომ თავისუფლად შეიძლება ჩამოყალიბდეს როგორც დეპარტამენტი საგარეო უწყებაში. და ასე შემდეგ შეიძლება კიდევ გავყვეთ ბევრ საკითხს, მათ შორის საფინანსო ეკონომიკური კუთხითაც და რაღაცა გარკვეული ოპტიმიზაციის ფორმულა შეიძლება ნამდვილად მიღებული იქნეს. თუ რამდენი მილიონი, რამდენი ათეულობით მილიონი დაიხარჯებოდა, დაიზოგებოდა ასეთი ოპტიმიზაციის შემთხვევაში, ეს მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური დათვლების სფეროა. და სხვა შორის ამ საკითხს ეხმიანება აი ბატონი მარგიშვილის თემაც. პიროვნება, რომლის სახელი უკავშირდებოდა კულტურის სამინისტროს და ითვლებოდა ერთ-ერთ ყველაზე უფრო წარმატებულ მინისტრის მოადგილედ თავის სფეროში, თავის დროზე. შემდგომში, როდესაც მინისტრი მხილებული იქნა რაღაც გარკვეულ გადაცდომებში და ვერ შესრულებაში სფეროს პოლიტიკის განვითარების კუთხით, რაც კულტურის სამინისტროს ეკისრებოდა და ძირითადად მაინც სამდრესთან იყო დაკავშირებული და ზოგიერთ ისეთ ფაქტორთან, რაც ბატონი ოდიშარიასთვის დაუძლებელი პირობა აღმოჩნდა. ბატონი მარგიშვილი გადმოიყვანეს თბილისში, თბილისის მერიაში, მუნიციპალიტეტის მერის მოადგილედ, რა. და ძალიან მალევე მას შესაძლებლობა შეუქმნეს იმისა, რომ სათავეს ჩადგმოდა მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრს. ეხლა მოდით, რა არის ეს მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი? ეს არის დუბლირებული სტრუქტურა, რომელმაც გაიმეორა ყველა ის ფუნქცია, რომელიც ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურს გააჩნდა თბილისის მერიაში. და დაიხარჯა არც მეტი არც ნაკლები 1,000,000 ლარი თბილისის ბიუჯეტიდან. არადა პირობა, პოზიტიური პირობა ამ უწყების არსებობისა უნდა ყოფილიყო თანხების მოზიდვა გარედან, რაც ვერ იქნა უზრუნველყოფილი. და 25 თანამშრომელზე 25 თანამშრომელიანი სტაფი ყავს, ასე ვთქვათ, ამ მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრს, დაიხარჯა საბოლოო ჯამში ამ ლოჯისტიკით და ყველა ამ ვთქვათ პარამეტრის გათვალისწინებით 1,000,000 ლარი და თუ რა გაკეთდა, მით უმეტეს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისა და მეწარმეობის ხელშეწყობისა და საშუალო ფენის ჩამოყალიბების უკვე გაცხადებული ამოცანის ფარგლებში ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ. არაფერი გარდა უმიზნო თანხების ხარჯვისა და მე მინდა უბრალოდ გაკვირვება გამოთქვა. ცეთ ბატონი დავით ნარმანია შეიძლება ბევრამეში დადანაშაულდეს, ვთქვათ, კონკრეტულ ქმედებებთან დაკავშირებით, მაგრამ მისი პიროვნული თვისებიდან გამომდინარე ვიცნობ მას და უბრალოდ შემიძლია ვთქვა, რომ ის ნამდვილად არ არის კორუმპირებული ადამიანი. ნამდვილად არ არის და მე ძალიან გულიმწყდება, რომ ის ისე ასრულებს თავის ვთქვათ მერატყოფნის კარიერას თუ მერატყოფნის პერიოდს, რომ ძალიან ბევრი კიშეკითხვები ჩდება ამ მიმართულებით და მე მოუწოდებ უბრალოდ მას, რომ პიროვნულად აეღო მართლაც პასუხისმგებლობა და გაეკეთებინა განცხადებები მთელ იმ რიგ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება მასთან დაკავშირებული არაკეთილ სინდისიერი თანამშრომლების თუ ჩინოვნიკების მართლსაწინააღმდეგო ქმედებებთან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ურტყავს ნარმანიას რეპუტაციას. და მე ვფიქრობ, რომ თავმოყარე მერი, დამოუკიდებელი ფიგურა, ასე ვთქვათ, რომელსაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური მისია აკისრია, ასეთ განცხადებებს საჭირო დროს უნდა აკეთებდეს. და მე ვფიქრობ, რომ მარგიშვილის უწყების საქმიანობის დახასიათების ფარგლებში ჩვენ ნარმანიამ აუცილებლად პირადად უნდა მოგვაწოდოს მისი, ასე ვთქვათ, პერსონალური შეხედულება. თქვენ ქადაგიძე ახსენეთ და ეროვნული ბანკის თემაზეც უნდა კითხოთ ამ თემაზე.
Eronul Bankis a mai făcut o săptămână arien profesionale, bine, dar cum ne vicem el i-a gătit, a cărui arien a dat mene bine, lipsat sărtașul său aghiere, ba găciniat, da, gândindu-ne că n-am vinic neba, mat șoris, cu at, să abolodiam și am candidatura să strămoșesc pe națiune, pentru că me arevar, dar cum ne buri mașirom, să abolod, ic neba arceuli, Eronul Bankis președinte, mi-au prum goniar, vin me ic neba, iseti, vin cei astrulor, smovale, obas, gargoli, perioadă, smovale, obas, da, abat, holul dorieta, stă cu smetzi, sa parlamentul arceuli, mi-și engom, tat geba, sa gitri, tot concretul, pasul, zgâblu, biscuiești, persoane, ți-i revis. Ceau de ba, de ba, de ba, de ba, de Da, sagani, sahari sagani, mi-a zis că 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 mi-a zis Sakit Hepton, dacă aș fi rebulit, dacă aș fi rebulit, din are obiectul turme, dacă aș fi rebulit, parlament, ci, antle mi se da mesnere, bis comitet, ci, am lăsat scan zonă, lăsat baton Ivanu Gheburadze, dar un mas, am comitet ze, ria spromaze, cronia turme, sakit hebi, asta e kit hebi, comitet este eurobis mimart, da, am ahali sagnis, inițiator ebis mimart. Ahali standard. Da, mi vede, ușim i cauți, pasiu, dacă aș fi rebulit, parlament, ci, nahe. Comitetul este stafi, wikitre, to oficialul este în ritmul marte, baton, manu, gigurazis, belodebi, pasul. Sigur, suntem mai informații, arătăriscu, marcea ta regulă, saietot, saietot arătăriscu, marcea ta regulă, comitetul este parvel, și anu, sađeruscu, marcea ta regulă, dar bune vreme, e tu ai smis, rodi sa zugat o vreme, mecne rebis, peroși, sam ca ganat lebis, amah lebis, miznit, i kmneba, ahali standard. Anu, agraris, acaris. Sagane, acaris, sahenzuanelul, acaris, metodologia, rumac, unda uzrunul cos, pedagogta, certificire, bada, matica, dam zadu. Băgoți, armul e genial, cu el, patru semnul, medie, po, șeiz levatoare, scoală pe rictă, bude, sazul de dobri, interese, scoală de saulit. Rahmă, da, acum ar tali. Dacă te-am dat de bude, spirul, și sazul de dobri, da, dar dacă te scapă, ori care mă obiebe, unde șeiz saulit, lichne, sazul de dobri, sociologiuri, cu levebi și sapuzulți. Amișende, unde aici trebuie să fie sageru Ganhilubi. Ganhilubi, auzi-l-o, tu n-am înțeles. Avela este instituția, romelic, catolic, sinebulie, sacartelus, ca un dublubit, maciorus, concordabit, catolic, sinebulie, pirubit, sacartelus, sa patriarcho, tauisie, sa ce se va misi structuri, unde aici trebuie să fie Ganhilubi. Asta e Ganhilubi, arcopila, sa patriarcho, mi-e zrieta, adastuga, sacartelus, parlament, Ganhilubi, arcopila, amisme, reagazie, sa tot sau. Ai, tauid amanul, sa patriarcho, tauid amanul, are sa antarul cu sectorul. Zogadat. Sakartvelos parlamentis ganatlebisa da mecnierebis komitetshi aghnishnul sakitkhebtan dakavshirebit saġaros khoma ar chatarebula, ertad-ert khoma chatarda 5 dgis tsin, rodesats frakciis dakhulis khomaze ikna sakitkhi gamutaneli, rogor chans esit strategiaze tamtobudnen, rogor asetvat gaegrzelebinat es taktika ganatlebis saministros. Da me pikrop rom es ari zalyan dedi sirtskhvili. Rodesat svatsva sašvalebebit kviteve stilobben dagvadanashavlon titko chven standards gatsnobili aravart da ase shemdeg dashi chven konkretuli faktebi avighet ganatlebis saministros ofitsialuri webgirdidan sadats zalyan kargat chans rom saġaro samartlis yuridiuli piri shepasebisa da gamotvebis eronuli tsentri romelsats kalkutori maya meminashvili khelmzvanelobs mat shekhnes sakhelmzvanelobi dokumentatsia pedagogta gadamzadebis miznit Da, am sahemzvanelușii, ori aris, sahemzvanelușii, ori aris, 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 Grudzinopolubis, amahlebisa da, tolerantulubis, ganstis, s-a dat scholbulis, tolerantulubis, ganstis, uthitat, romelic, gulismot, sorot, genders, sexualul orientația, da, aseșenic, da, aseșenic, romelic, da, capșirebulia, sorot, ce nu mă uit, taubebis, mimarzianis, mirenebis, acceptam. Ce am, domnule, pe care mă uit, ce am, domnule, pe care mă uit,
წარმოვადგენდეთ და ერთგვარ გამარჯვებათა შემიძლია მივიჩნიო ის ფაქტი, რომ მიმდინარე წლის ბოლოს უკვე დაიწყება საჯარო განხილვებთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, მოქმედებები. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, განათლების სამინისტრომ გუშინ წინ მიმართა საქართველოს პარლამენტს ამ საკითხის განხილვის დასაწყებად. Და კარგია, რომ ესე იწყება დღეს, მას შემდეგ რაც 6 თვეა ჩვენ უკვე, ესე იგი, ატეხილი გვაქვს და განგაშის ზარებს ვარისხებთ. Მინდა მადლობა მოახსენო ყველა იმ ადამიანს, ვინც პეტიციის შედგენაში მიიღო მონაწილეობა, ხელი მოაწერა და იცავს თავის პოზიციას ბოლომდე. Და კიდევ ერთი მინდა და მეთქვა, გუშინ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ განათლების მინისტრი შეხვდა პრემიერ-მინისტრს და პროფესიული განათლების რეფორმის საკითხებთან დაკავშირებით ამ ორ ადამიანს შორის გაიმართა დიალოგი. მე მინდა გავარცხილო პრემიერ-მინისტრი, რომ კარგად გაერკვეს იმ მოწოდებულ ინფორმაციაში, რომელიც ქალბატონმა სანეგიძემ მიაწოდა. პირველი, რაც თვალსაჩინო არის ის, თუ რომ როდესაც ლაპარაკია, რომ მომავალში უნდა განხორციელდეს ეს რეფორმა, კითხულობთ 2013-დან 16 წლის ჩათვლით რა რეფორმა განხორციელდა საერთოდ. პროფესიული განათლების შესახებ კანონიც კი არ აქვს ქალბატონოვიკა. და ამ კანონის მიღება იგეგმება 2017 წლიდან. და დუალობის პრინციპი პროფესიულ განათლებაში, რაც გერმანული სისტემაა გულისხმობს, განვითარებულ ინდუსტრიებში დასაქმების, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას დასაქმების მიერ წინასწარ განათლების მიღების მიზნით პირის მიმდინებისა პროფესიული განათლების ინსტიტუტებში, კოლეჯებში თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სისტემა როგორ უნდა აეწყოს საქართველოში, რომ ჩანასახიც კი არ არსებობს ამის. ვინაიდან კანონი არ აქვს, როგორც მოგესმენებათ. და კანონის მიღება იგეგმება 2017 წლიდან და დღეს მე ტელევიზიით ვუყურებ და ვუცხებ იმას, რომ განათლების მინისტრი წინა საარჩევნო ქულების და ფიარის მიზნით ხდება პრემიერ-მინისტრს და ეუბნება და ახსენებს უფრო სწორად ასე იგი ამ სფეროში რეფორმის ჩატარების გზებზე და ასე ვთქვათ ახლო პერსპექტიულ მიზნებზე, ხო? ეს ფიქრობ რომ არის მორიგი ფარსი განათლების სამინისტროს მხრიდან და პრემიერ-მინისტრმა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაატაროს ეს საკითხი. ფუნდამენტალურად უნდა შეისწავლოს და ამის შემდეგ ის მიხვდება, რომ არაფერი საერთოდ ამ მიმართულებით გაკეთებული ქვეყანაში არ არის.